მშვიდობა. ომზე მეტი აქციის საორგანიზაციო ჯგუფმა დღეს ოკუპაციის მუზეუმთან პრესკონფერენცია გამართა. შეხვედრაზე ორგანიზატორებმა მედიის წარმომადგენლებს მომავალი აქციის ჩატარების დრო, ადგილი და მთავარი მიზნები გააცნეს. აქცია სახელწოდებით „მშვიდობა“ ომზე მეტია 4 მარტს 18 საათსა და 30 წუთზე თავისუფლების მოედანზე გაიმართება. აქცია გაიმართება რუსეთის მიერ ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო რესპუბლიკის ფორმირების მიერ მოკლული ქართველი ჯარისკაცის არჩილ დათუნაშვილის მიმართ სოლიდარობისა და ოკუპაციის წინააღმდეგ. Акция ჩატარდება რუსეთის მიერ ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ფორმირებების სამხრეთ ოსეთის მიერ დე-ფაქტო ფორმირებების მიერ მოკლული ქართველი ჯარისკაცის არჩილ ტატუნაშვილის არჩილ ტატუნაშვილის სოლიდარობის გამოსაცხადებლად და ოკუპაციის წინააღმდეგ პროტესტის გამოსახატად. დღეს გვაქვს ასეთი სიტუაცია, რომ ჩვენი ხელისუფლება ითხოვს მოკლული არჩილ ტატუნაშვილის ხედრის გადმოსვენებას, მაგრამ მეორე მხრიდან ჩვენ ვიღებთ ამაზე უარს. ჩვენ თვით რომ აღნიშნულ ფაქტს უნდა მიეცეს რეაგირება, როგორც სახელმწიფოსგან, ასევე სამოქალაქო საზოგადოებისგან, რადგან მიგვაჩნია, რომ ეს არის დარტყმა როგორც ჩვენ სახელმწიფო ინტერესებზე, ასევე თითოეული მოქალაქისთვის არის საკმაოდ საფრთხის შემცველი. მოუწოდებთ ხალხს, რომ 4 მარტს კვირას 18 საათსა და 30 წუთზე გამოვიდნენ თავისუფლების მოედანზე და თქვან ჩვენთან ერთად ხმამაღლა, რომ ჩვენთვის, ქართველებისთვის, მშვიდობა ომზე მეტია.